ხდება მუნიციპალური საცხოვრისის დღეს შეიკრიბენ მიწისძვრის დაზარალებულები, დევნილები, მრავალშვილიანები და ითხოვენ შესრულდეს დაპირება, რაც გამოიხატება ნეროლოგიის ინსტიტუტის შენობის გადაცემაში, საკუთრებაში იმ ადამიანებისთვის, რომლებიც შესახლებული არიან იქ და მათთვის ერთ-ერთ თავშეფარს წარმოადგენს ეს ნაგებობა. ვითხოვთ ჩვენი საცხოვრებელი ფართების დაკანონებას. პასუხი გამოგვივიდა ასეთი მერიიდან, რომ უმოკლეს ვადაში. ვითხოვთ კონკრეტულ რიცხვს, რაზეც პასუხს არ გცემენ. ჩვენ გვინდოდა წყნარად დალაპარაკება, წყნარად არ გადის ამ ადამიანებთან. იძულებულები ხდებით რომ მოიქცეთ მიმართოთ ყველანაირ ზომებს რომ აი ესე აქციებით, ძახილებით რაღაცნაირად რომ შევაგნებინოთ და გავაგებინოთ ამ ხალხს რომ რაღაცნაირად მოგხედონ და დაგვეხმაროთ.